ყველაფერს აქვს თავისი აი ესეთი რაღაცა, აი ბუღალტრულად როგორც არის, ხო, Excel ფაილში ხო ყველაფერი არის გაწერილი თავისი და ყველაფერი ლაგდება მერე თვითონ. ისევე ლაგდება ტექსტში, როცა ყველაფერი თავის ადგილზე დგას. ამიტომ თქვენი ტექსტის აგების პროცესში უნდა იცოდეთ, რომ არც ერთი ნაწარმოები ჰარი-ჰარალოზე ესე არ იწერება. არ იფიქროთ, რომ ესე ვიღაცა ეხლა დაჯდა თავისთვის და მუზებს და რაღაცებს დაელოდა. მუზები არ არსებობენ, ეხლავე გეტყვით. არსებობს მხოლოდ <laughs> ვირული შრომა და წერლობა ეს არის ვირული შრომა. ეს მუზა მოვიდა რაღაცა დამეს იქიდან რაღაცეები, ეგრე არ ხდება. ანუ ეგ მაგ ზღაპრებს შემიძლია ეგ ზღაპარი მოვყვე და ძალიან ლამაზად შევფუთო, რომ აი რა აქ რომ მოხვალ თქვენ მუზები და რაღაცები გაიხსნება და რაღაც ამბები იქნება. პროზა ეს არის ცოდნა და ვინც არ კითხულობს ის ვერ წერს. კიდევ ერთი ამბავი, თუ არ კითხულობთ ვერ დაწერთ.